პირველი თემა, პირველი რაუნდის იმერლები, რა თქმა უნდა, ეხა მე ისეთი რეჟისორი მყავს, კაი კაცი, კაი პოლიჩამელი, იმერლებს ეხა არ ვიცებ და მაგისაშო. რა თქმა უნდა, გიო. აბა იმერლებს გისმენ. აქ კი ვერ უნდა გაგაჩუმოთ ვერც ერთი. იმერლებზე. ნუ რა თქმა უნდა, მე ეხლა უპირველეს ყოვლისა კურიოზს უფრო გავიხსენებდი. Imerlebsen, zestaponi, ho imereti, kortsebi. Aba, ratkom, akamne isti. Masin, ja bovkobi, ratkom des shemtkhoba mokhda zestaponshi. Aha. Piradat ekheba tshodebul babachems Ivanichs. Aha. Ძალიან გულშემატკივარი იყო ჩემი და თეატრისა, როდესაც სპექტაკლები ჰქონდა, განსაკუთრებული ადგილი ჰქონდა ლოჟაში ივანიჩს, რა თქმა უნდა და მოდიოდა და ეგრეთვე და ბალეშიკობდა თავის შვილს და გულშემატკივარი. ნუ არა უშავს, მხოლოდ შემო კარგო მახსოვს ცხონებული ხავთაძე იყო კინო მატიანე ზორკით დარბოდა და იღებდა ხოლმე მაშინ სად იყო ამდენი გადამღები და სად იყო ტელეფონი რამე და მეგობრობდით ერთად და ვიჯექით სვავდით საუბრობდით რა ვიცი და ერთხელ გავუჩნდა იდეა რომ მოდი ბადრი შეეცადე დაწერა რაღაცა პატარა სცენარი და რაღაცა გადავიღოთ და ეს სიახლე იქნება ჩვენი რაიონისათვის და ჩვენი ქალაქისთვის რა თქმა უნდა ახლა რა უნდა გავგეკეთებინა მაშინ არ იყო ახლა ამდენი დატვირთა თეატრში როგორც ეხლა და მქონდა თავისუფალი დრო. კარგი რაღაცა დავწერე ეხლა და დავწერე რა იმ პერიოდში გაჭირვება იყო, დენი არ იყო, ფული არ იყო, არაფერი არ იყო და რა და კარგი დავწერე ეს წავაკითხეთ სხვათა შორის მოეწონა რომ ის დავიწყოთ გადაღება, დავიწყეთ. ახლა მე ეს მედლები და სიგელები ბევრი მაქვს და ორი მაქვს ღირსების მედალი ეს არა ჩამოვიგე ეს თავარი გმირი ვარ ახლა სცენარის და გაჭირებული ვარ. ხელფასი არ არის. 8, 9, 1 წელიწადი თეატრში ხელფას ვერ იღებ. რა უნდა ახალი წელი მოდის. ვერ ყიდულობ, ვერ წინდა ურს, ვერც ვერაფერს ყიდულობ. ბავშვები აგერ გიყურებენ. ხაში შევდივარ პირველი გადაღება, მაღაზიაში შედიხარ, კომგავშირულის მაღაზია, ქათამაზის იყო შემოვანა. არის გამოტენილი ყველაფერი, ხორაგით რამე რაგინა ტკბილეული რაღაცა. ბავშვები თან მახლავს, მივშერები ვარ ამას და მარტო ოცნებაში გადავატარე ეს, იმიტომ რომ ვიანგარიში ამის თანხა არ მაქვს. წავედი სახლში მე თქვი ამის თანაც ცხოვრების დედავატირე მე კაც ბავშვებს რო კამფეთს ვერ უყიდი და გადავწყვიტე თავი მომეკლა. მივედი სახლში, მოვიფიქრე, ავიღე ბაკრატელი და სტერცელში შევდე. არ შეება არაფერს, ავანტე დენი არ არის, მაშინ ხომ ის ზენი არის. ახაც გადამარჩინა უფალ რა მოვიფიქრო ახლა და მოვიფიქრე მეთქი წავა სადა თოქს ვიყიდე და ჩამევიხშობ წავს სადღაც მივა გავხედე 5 მანეთი აწერე სადაა 5 მანეთი ერთეს ვარ ჩემდით ოჯახს ახაც არ გამიმართა და ახლა რა ბონდის ხიდი გახსოვთ რა მაშინ არ იყო ასეთი გამაგრებული ასე ქანაობდა ხოლმე რომ დადგებოდი ზევით და მეთქი ავალ აქ და მაცვე ეს თეთრი პლაჟი ნაყიდი რა დინდელია გახუნებულიაო და აი ათქი ავალ აქ და ავდგები და გადავეშვები ყვირილაში მეთქი. ზათავარ და თან ბავშვები მყავს მე ეს და აბა რუბენი ყვირის მატორცი სინათა კრუპლი ბლიჟნი მიდის ხედავ мама ჩემი მოდის კიბის ამოსასვლელით თან იქ იჯდა ხოლმე მაგნოლიას და პატარა კაფეა და სარსი ლიმონადი და სოსისი მიქონდა ხოლმე ასეა მიდებული ესა და გადის ეს რომ დავინახე ახლა ცოტაგან შეჭერდა იმიტომ რომ გადაღება და მე თქვი გავაშაკირებ ახლა მამაჩებს რო არასე ჩამოგედებული გეიერა ივანიჩ მე დაუძახე და თან დგება არ გაიგონა ხმა და არ მომახსია ყურა დგება მე თქვი ამას რას უსავ ახლა ივანიჩ ახლა ცოტა ანერვიულ და კაცი სიარული შემამჩნია ახლა ეს და მესამედ რო დაუძახე ივანიჩ ასე ხო იყო ასე შემოტრიალდა თუ არ გადახტე შენ მოდედი აბსოლუტური სიბარძლე